დაგანუგზოთ გამოშვება სკორის საფეხბურთო კლუბ დილის დირექტორის შემდეგ დანიაში მომხდარ ინციდენტს კლუბის პრესატაშეც გამოეხმაურა. ზურაბ კარტოზიას თქმით, გაუგებარია თუ რატომ ხსელდება ქართული დელეგაციის დანიაში ყოფნასთან დაკავშირებით დეზინფორმაცია. კარტოზია მამით შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრის მიერ გავრცელებული ინფორმაცია უარყო, რომ გორის დილასა და დანიურ ორხუს შორის შეხვედრის გასამართად ჩასული დელეგაციის წევრებმა იქურდეს, მოგვიანებით კი ისინი პოლიციამ დააკავა და დააჯარიმა. ასევე ქართლიჯის ინფორმაციით, დილას დელეგაცია სამშობლოში სრული შემადგენლობით არ ჩამოსულა, ერთ-ერთი პირი ფარულად ჩეხეთში გადავიდა და იქ დარჩა. ვინ არის გიორგობიანი, არ ვიცი უბრალოდ რა გვარები წერია, იცით რა არის, ხა მთლიანად ორიენტირებულები ვართ, გოლი გასაგებია ამ თამაშთან დაკავშირებით, რა უამრავი სამუშაო გვაქვს გაკეთებული, ხა ამას როდესაც წერენ უბრალოდ ეს უბრალოდ უარყოფითაც მოქმედებს. რა ჩეხეთში, რომელ ჩეხეთზეა ლაპარაკი, არ ვიცი არაფერი, რომ ჩვენ მე ვიყავი გულთან ერთად, გუნდი გამოფრინდა, თამაშის დღეს წამოვედით, ჩვენ თამაში ვითამაშეთ და თამაშის დღეს წამოვედით. გორის დილას გარშემო კიდევ ერთი სკანდალი, ამჯერად გერმანულ პრესაში. გამოცემა ფოკუსის ცნობით, 14 ივლისს დილასა და ერფუტის როტვაის შორის თამაშის ბოლოს გერმანელმა ფეხბურთელებმა ქართველი მეტოქეების მხრიდან უხეშობისა და ჩხუბის შემდეგ სათამაშო მოედანი დატოვეს. ასეთი რამჯერ არ გამომიცდია, ამბობს გამოცემასთან ერფუტის ერთ-ერთი მწვრთნელი რუდი ცედი. თავიდანვე ძალიან უხეშად, ნებადართული სხვარზე თამაშობდნენ და შემდეგ ნამდვილ შეტევაზეც გადმოვიდნენ. კარგად მოვიქეცით სათამაშო მოედანი, რომ დავტოვეთ. გერმანელი მწვრთნელისგან განსხვავებით საპირისპირო ამბობენ ქართულ კლუბში. გორის დილა უხეშობაში გერმანელ მოწინააღმდეგეებს ადანაშაულებს და ამტკიცებს, რომ ფეხბურთელების არასპორტულ საქციელს მსაჯის მიკერძოებას დაემატა, შედეგად კი დილამ მოედანი დატოვა. კლუბის პრესატაშემ კომენტარი ამ საკითხზეც გააკეთა. წინააღმდეგი გუნდის უხეშობიდან გამომდინარე და რაღაცა ძალიან ცუდი მსაჯობიდან გამომდინარე, უბრალოდ შეუძლებელი იყო, რომ დაეგრძელებინა გუნდს თამაში და დატოვა მოედანი და შეთანხმებით ეხლა გუნდის ხელმძღვანელობასთან და ასე შემდეგ, იმიტომ რომ აზრი არ ჰქონდა, ხუთ დღეში თამაში ჰქონდა და იქ ტრავმების ალბათობა იყო ძალიან დიდი და შესაბამისად გამოვიდა გუნდმა დატოვა შეხვედრა.